ისე, მე კიმისი წამყვანი ანაბელია. საქართველოს ეროვნული ადმინისტრაციის სამხედრო ხელოვნების ფედერაციის ორგანიზებით ქალაქ სუფთიში ჩატარდა პატარა მისდანაცდა სუფთიში სილამაზის კონკურსი. კონკურსანტებმა მოახდინეს მისდანაცდა სილამაზის დემონსტრაცია. მისდანაცდა სუფთიში გახდნენ ესოს ოსელია და ალი გურია, ხოლო პატარა მისდანაცდა სუფთიში გახდნენ ელენე ჩანგელია და ირაბი მუცულა. ასევე გამოვიდნენ გამარჯვებულები სხვადასხვა ნომინაციებში: მის ინტელექტი, მის შარმი, მის გემი და სხვა. ყველაფერი უბრალოდ მას წარმატებით. მოგესალმებით მეგობრებო. პარკი არენაზე კოლხმა რაინდებმა ქუთაისის აია ერთ უმას პინძლის და სამწუხაროდ ძიმე ბრძოლაში ანგარიშით 6-10 დამარცხნენ. წაგების მიუხედავად ფოთელები მესამე ადგილზე რჩებიან. მორიგ თამაშს კოლხი რაინდები თბილისში 31 ოქტომბერს მარნეულის არმაზის წინააღმდეგ გამართავენ. ნახვამდის მომავალ შეხვედრამდე. დღეისათვის